და ახლა მე მგონი დადგა ჯერი იმისა რომ სტუდიაში მოვიწვიოთ სტუმარი და ეს არაჩვეულებრივი ადამიანი უნდა წარუდგინო ჩვენს ტელემაყურებლებს. Ეს გახლავთ მომღერალი პოეტი, ესეისტი, ნუ პირდაპირ მოდი ვთქვათ, ბატონი ბადრი ჯანაშვილი. Მადლობა ბატონო ბადრი, აი ბიჭები არაჩვეულებრივად როგორც ყოველთვის წესი და რიგია, როგორ ბრძანდებით? Მადლობა ღმერთს. ჯამრთელად ვარ. სიმღერის ხასიათზე ვარ. ძალიან კარგი. ყველა კარგად ამყავს. ჯამრთელად ბედნიერად და მეტი რა მინდა. გენაცვალე, ძალიან კარგია. ბადრი ბატონო, ესე იგი გამოცხადების დროს ყველაფერი ჩავატიე თუ კიდე რაღაცები უნდა მეთქვა რა, მე მგონი, ხო? ეს ახლა ისრაელის და საქა ორი ქვეყნის საქართველოს როგორც ვიცი, ხო, ვარსკვლავის მფლობელი. Ია, ზუსტად რომ ითხრათ. Ორი ქვეყნის ვარსკვლავი გვაქვს 6 ადამიანს. Აჰა, საინტერესოა. თამრიკო გვერციტელს, ჯამლეთ ხუხაშვილს, ხსოვნა იყოს მისი, იციკ მოშეს, მორის ჯანაშვილს, ბადრი ჯანაშვილს და მე-6 არის ქალბატონის ზაირა. დავარაშვილი, დავარაშვილი. პროფესორი ქალბატონი ბრძანდება. დავასარები, ჩემიე. და ცოტახანში ორი დაემატება ბადაგულიაშვილი გარავიჭა. მოხარული ვიქნებით. გაიხარეთ, გაიხარეთ. ბატონო ბადრი, ძირითადად საითხართ ხოლმე, ეხლა ნიკოლოზმა აღნიშნა, რომ ეხლა ორივე სამშობლოა თქვენთვის და ეს თქვენგან არ მესის პირველად ძალიან ბევრი ქართველი ებრაელებისგან, მაგრამ თქვენ მაინც ალბათ ფიქრობ უფრო ხშირად იქითაც ახართ აქეთ თუ როგორ არის, აი თუ ფიქროთ. ნახევარი იქითავარ, წლისა, ნახევარი აქეთ. კი ბატონო. უსაქართველოდ იცით რა, ხლა მე არ შემიძლია და ჯერი სტუმარი ვარ. ზამთარში ალბათ იქით. ხო, ზამთარში იქითავარ. უბრალოდ. აბა ებრაელი კაცი ახლა ხوار გაიყინება ზამთარში, მართალი ბრძანდება. ბადრი ბატონო, ესე იგი საქართველოსში რომელი კუთხიდან ახართ, ანუ თქვენი ჩვენი მოდგმა ჯანაშვილების ძირითადად არიან სურამლები. ო შეგენაცვალე, ჩემს აკვავს ერთი სურამელი. აბა, არ არის ოღონდ ებრაელი. ო და ვასკა გრიგალაშვილი. ო გენაცვალე. ენათ მეცნიერი, ჩემი კლასელის ვაჟი გახლავთ. იც ებრაელი ხო არ არის? არ არის ებრაელი. ქართველია. შევატრე მაგას ფეხსაცმელებზე, მაგი არ იქნებოდა ებრაელი. ბადაჟორის ახლა თელი კახეთი, ქიზიყი ჯანაშვილებს მიაქვს. კი ბატონო. იმდენი ქართველობა. ქართველებიც ბევრი არიან ჯანაშვილები და ქართველი ებრაელები. რას მახსოვს ახლა მშობლებიდან, ბიძებიდან? და მეორე ბიძა, უფროსი ბიძას ერქვა იოსები. ბატონი მიხელი იყო მეორე. მესამე იყო ბატონი დანიელი. უფროს ბიძა ყოფილა ქუთაისში, ბატონი იოსები. უნახია ერთ-ერთ ებრაელის ოჯახში ლამაზი გასათხოვარი გოგონა. ჩამოვიდა სურამში და დანიელ უნდა დაგნიშნოთო ისეთი ქალი ვნახეთო. ოჰო, საინტერესოა. მოკლედ და მატარებლით მიდიან ქუთაისში, ქუთაისში მიდიან მატარებლით და ამ უფროსმას უთქვია, ოჯახში რო შევარდო ახლა ქალს გამოიყვანებენო. სანახავათო და მოდი რაღაცა ნიშანი დავთქვათო. რომ სასეკეთიო დავიწყოთო ლაპარაკიო რა, თუ მოგეწონავ ეს გოგო რა. თუ მოეწონება რაღაც უნდა ენიშნებინა. ხო, რაღაცით უნდა ენიშნებინა და მოდი რა წამოვდგები და ისე ვიტყვი რა, თორე ეს. კი ბატონო. ხო და შენ ხარ ჩემი ბატონი, უფროსი ბიძა ეუბნება ქალს რო გამოიყვანებენო, თუ მოგეწონებაო, ასეო აჰა ღილზე მოიკიდე ხელიო. აჰა. და მიგე ღილზე მოიკიდე ხელიო და უკვე სასიკეთიო რომ მოგწონს. სასიკეთიო დავიწყებთ ლაპარაკსო. ო, დანიელმა ეს და იმ ხელად წინში ჩაუჯდა ეს. ჩავიდნენ ქუთაისში. ჩავიდნენ, მივიდნენ ოჯახში და გამოიყვანეს ქალბატონი ციალა. აჰა. ბიცოლა ჩემი. აჰა. ხო და თურმე მაშინ მოდაში ყოფილა ნეილონის კაბები, შიგნით ჩიხოლი ქონია. აჰა. გამიგე? მაშინ კომუნისტების დროს ახლა ალბათ ორი იყო 50 წელი.
Atasras ormozda atice. Babam, mart ormozda atiro kofiliko. Khoda? Khoda, shen khar, chemi batoni? Kamo iqane siala da, turme es chikholi, mukhleps zemot qopila. Aha. Shignita chikholi, gamige da. Egareve chatvariela es khali. Aige da gaxsenda zmebis ghili. Ghili da egareve itatsa ghilze, kheli. Urtqams ase kheli da zmebi aruqurebin. Zmebi aruqurebina gagishda Danieli. Ez gataxsirebulebi, meki ar miqurebeno ghilzeo. Sialas uqureben mukhlebzeo. Amige. Chen khar, chemi batoin da boloso esegi, ro shemomkhedeso. Instinctura to. Saroci ghili iar meciira, khilchu. Chavsularo dabla nelela, chavsar sar ghili meciira eseo. Ro bale gato avet sankmeo. Ase moi vana pizola. Dabzadi, dabzadi. Ce mo zir pasu? Rande ni celi ras cena zikhat. Tardats 52 წელზე მეტი არ ოცენაზე ვდგავარ. Არ არის პატარა ამბავი ნამდვილად. Სურამში დაიწყეთ ხო მოღვაწეობა? Სურამში დაიწყეთ მოღვაწეობა და რა ანსამბლი იყო? Ანსამბლი იყო სალხინო. Ამ ანსამბლში მღეროდნენ სომხები, ქართველები, ებრაელები. Ოსიცაკავდა. Da, mi am ansamblu დავდექი პირველად მე მგონი აი ძიმამ იცის ეს ყველაფერი რასაც ყვები 13 წლისა ვიყავი რომ დამაყენე სცენაზე და რა გაქვთ მომზადებული რა ფურცელი ამოიღე ეს ფურცელი იცი რატო ამოიღე აი ამ ბიჭების ყველა სახელი და გვარი მინდა ვთქვა აა კი ბატონო აა დიდებული მომღერლები მაშინ წავიდნენ ლიეპაიაში ფესტივალზე და პირველი ადგილი აიღეს ამ ჩემმა ჩვენმა ბიჭებმა Vadoni Moris Sharekovi, Robo Akopovi, Pținuale Momgherali, Embri Kondaragats Gadasarevi, Tantenori Iho, Pirueli Tenori Iho, Kote Gogaladze, Eges Pirueli Tenori, Tsotshalim Kazda, Tbilisi Aehlada, Didisia Monebit, Move Perevit, Chem Sagorel Kotes, Saxaponze Iho, Kukuri Basilashvili. Ძლიერი საქსაფონისტი იყო თან მღეროდა კვარტეტში. გივი ჯანაშვილი, ჩემი საყვარელი ბიძაშვილი, ეხლაც რო სურამში ცხოვრობს. კიდევ უდარნიკ დაცარტმელ ინსტრუმენტებზე იყო სოსო მაღალაშვილი. ესეც სუპერი იყო. კი ბატონო. აი იმ დროს ესე იგი ესეთი მუსიკოსები მართლა გასაკვირი იყო. გავაგრძელოთ. Batoni Anzor Grigalashvili, ცოცხალი ხო? Აი, ვეი, ველოდებოდი Grigalas, იმას რომ Anzor Grigalashvili. Ქართული ყოფილა, ნათესავი იქნებოდა ვასიკოსი. Არა, საყვარელი ბიჭია ძალიან. საყვარელი, ანუ არის. Batoni ბასისტი იყო კიდევ გურა მახარაშვილი, სტაჩკის ვეძახდი და არის ცოცხალია. Მახარაშვილი, ეს იგი გურჯაანი დღეს რაღაც იმას. ხო, ხო, ხო. აი, და ეს კბილად მინდა გავიხსენო ჩვენ. აუცილებლად საყვარელი ხელოვანი. ჰქონდათ ამის საშუალება თქვენ და აი ხარ. ბატონო ბადრი, სანამ იმღერებთ მთავარ თქვენ მთავარ ჯოკერი რაც გიჭირავთ თქვენი შემოქმედების, მეგობრობაზე რომ წაგვეკითხოთ ლექსი, რადგან ასე ჩამოთვალეთ მეგობრები და ეს კარგი იქნებოდა. მეგობარი. ვარ ჭირდებათ ბიჭების დახმარება. Კარგი იქნებოდა პატარა დუდუკის და ეს ლექსი სურამელი კაცისგან არის დაწერილი. უსაყვარლეს. მეგობარს თუ რამე უჭირს არ დაიზარო. ბევრი დასახარჯი იყოს არ დაინანო. დაეხმარე რაც რომ შეძლო და გაახარე. არავის არ აყოლებენ ფულებს სამარეს. სვის ქონებას ნუ დაითვლი. Ucure șensas, salami ar da una nomos si schlem terțați. Cați tugzul smașin masan arșes su aguino, vincen ara da ghișaus, arși aguino. Da cea gruli ar da cea gro, bedma da cea gra, citiți că gzunob sam crecana doblat tu dar cea, brmacați, brmacați heli ar gartha, brmachar șen tviton, ghiji sacrecnot gasine, შენ თვითონ გიჟო ვინმე სახლობელი მოგდეს უნუგე შემას თუ შეძელი დაეხმარე გაჭირვებულ კაცს სასაფლაოზე რომ ვიტყვით რა არის კაცი
Sutis chem de grad vivitzet, chuen amas gzash. Hoda im kveganas rotsa tsavalt. Mere dar archeba. Kard kats lotsvebi mikhveba. Galakhas gineba. Rasatsa dastes, imasats momki dges tu ara khval. Is kurtkheuli. Didi gamcheni. Ar dagvikargavs tavis gzasa da kwals. Bravo. Bătrâno Madri. Mădloba biçebo, ise gemerat taiçqit ro chenisga dagchenia ro simgheria ktkhovot, isits memgoni ro megobrobazi ari da. Zan kai adamiani khar, me madloba minda gitkharo shetsukhdit mobzandit. Ekhla Izraels iseti dghebi udgas ro mshidoba usrot chvens megobrebs, akhlobrebs ikvins arian da saitut mshidoba ragat sakhiliko is gakhda am bolodros ra. Gargoyuli ადამიანებისთვის და სწორედაც რომ მშვიდობის გარეშე არ იქნება არაფერი ისე წესრიგში და ისე სიკეთით რასაც მშვიდობა შეუძლია მოუტანოს კაცობრიობას. Ამიტომ მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა სიყვარულისთვის, ჩემო ნიკოლოზ, ჩვენც დიდ პატივისცემით ხვდებიან თქვენს ქვეყანაში ისრაელის გულისმო ბაგერ ჩვენც ძალიან ხშირად ვართ არა მარტო ჩვენ ჩვენი წარმატებული ადამიანები თუნდა ჩვენი ძვირფასი ემიგრანტები როგორ იფარებ როგორ ფარველობთ და ყველას მოკითხვა და მადლობა სტუმრობისთვის და ეს ჩვენი ბლოკი თქვენი სიმღერით დავასრულოთ გიგენაცო და როგორ ვიცით ან სიმღერის პრემიერა ხო კი კარგით თხოვთ სანამ სიმღერას შევასრულებ საინტერესოა პრემიერა საინტერესო Premiera იქნება თქვენს ტელევიზიაში. Მე მინდა ერთი პატარა საჩუქრები გადმოგცეთ საყვარელ ძმებს. საყვარელ ძმებს. ასე კაცო. სხვათა შორის ჩემი გაკეთებულია. მართლა. ჩემი გაკეთებულია. მოცლილ დროს ხოლმე ნერვები რო დავიწყნარო. ძანდებოდით, ძანდებოდით. ეს ერთი სუბთა გიშერით არის გაკეთებული. მოდი, მოდი, მოდი. დავიჭირე თუ არა, აი ფული ვიშვი რა. ეს ერთი, ეს მეორე. დაიცარე, დაიცარე. ეს შეკპირდი კიდე შენ, ეს კაი სამაჯურია. ო, ძალიან დიდი მადლობა. ამიგე? აი ჭირი ახლა ესე. აი მას ოქროსი შეხვდა. აი ესე ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა. დაიცარე, მადლობა. დაიცარე. ჩვენვალე საჩუქრისთვის და კიდევ ერთხელ ბატონ ბადრის მოწვევა იყო ჩვენთვის ძალიან კარგი, გასახარი, თქვენი სურვილიც და გიტოვებთ პრემიერით ჩემო ძვირფასო ტელემახ. დიდი მადლობა. ხო, დიდი მადლობა. დაიხარით.